თვეში 750 გამოჯანმრთელებული პაციენტი. ასეთია კლინიკა ბომოდის ბოლო პერიოდის განკურნებულ პაციენტთა სტატისტიკა. დღეს მონაცემებით კი საავადმყოფოში 98 პაციენტი გადის მკურნალობის კურს. აქედან ორი მათგანის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმედ ფასდება. კლინიკამ ბოლო 24 საათში 9 ახალი COVID დადასტურებული პაციენტი მიიღო. 750-ზე მეტი გამოჯანმრთელებული პაციენტი გაეწერა ჩვენი კლინიკიდან ბოლო 4 თვის განმავლობაში და ახალ წელს შეხვდება საკუთარ ოჯახებთან ერთად. დღის მდგომარეობით ჩვენთან 98 პაციენტი გადის სტაციონარულ მკურნალობას, ორი მათგანის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმე. 8 ორსული და მელოგინია მოთავსებული COVID-სამიანო განყოფილებაში, 12 ბავშვს უტარდება სტაციონარული მკურნალობა. გასული 24 საათის განმავლობაში მივიღეთ 9 ახალი პაციენტი, ბინაზე გაეწერა 4 გამოჯანმრთელებული.